მე ვარ ოჩი კონსელიძე, პროფესიით სოციოლოგი, 12 აგვისტოს სავიცერი ფაიზერის ვაქცინით. ზოგადად ვაქცინების შესახებ მრავალმხრივი და მრავალფეროვანი ინფორმაცია ვრცელდება, ძირითადად სოციალურ ქსელების მეშვეობით. და მეც თავად როდესაც გადავწყვიტე, რომ ავსტრალიიყავი, მეც რა თქმა უნდა მოვიძიე ინფორმაცია, ვინაიდან ერთი მხრივ თავად ორი თვის წინ გადავიტანე COVID-19-ის ინფექცია და მაინტერესებდა ვაქცინას რაიმე ეფექტი ექნებოდა თუ არა, და მეორე მხრივ ასევე ვარ ალერგიული და ამ მხრივაც მაინტერესებდა აცრის შემდეგ გვერდითი მოვლენები მექნებოდა თუ არა. და რა ინფორმაციას მოვიძიე, მხოლოდ მიბიძგა იქითკენ, რომ ავსტრალიიყავი და ფაქტი ის არის, რომ თავს ჯანმრთელობის თვალსაზრისით მშვენივრად გრძნობ. ჩვენ რეალურად ისეთ სიტუაციაში ვიმყოფებით ახლა, რომ არჩევანის საშუალება არ გვაქვს. არჩევანი არის ერთი და არჩევანი არის სიცოცხლის გადასარჩენად. და ამიტომ მინდა მე მოუწოდო ყველას, ვინც აქამდე ჯერ კიდევ აცრელი არ არის, რომ მიიღონ გადაწყვეტილება ვაქცინაციასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ ჩვენ სიცოცხლის სასარგებლოდ და ნუ აიკიდებენ, ეს თქო, მორალურ პასუხისგებლობას სხვა ადამიანების სიცოცხლის მოსპობაში. აცრის გაკეთების შემდეგ, როგორც ყველა, მეც ოთახში ვიყავი 30 მოსაცდელ ოთახში ვიყავი 30 წუთის განმავლობაში. ამ პერიოდის განმავლობაში მეც და ჩემს ირგვლივ დაახლოებით 10-15 ადამიანი იყო, ყველა თავს კარგად გრძნობდა. არანაირი გვერდითი მოვლენები მე და სხვებსაც არ ქონიათ. პროცედურა მშვიდობიანად და ასე ვთქვათ, ყველა წესის დაცვით ჩაიარა. ჩემს თავზე ავიღე პასუხისგებლობა, ჩავთვალე, რომ უნდა ავსტრალიიყავი და ეს მნიშვნელოვანი იყო არამხოლოდ ჩემი ჯანმრთელობისთვის, არამედ იმ ადამიანებისთვისაც, ვის ჩემს ირგვლივ არიან, და ამით მე გარკვეულწილად ზრუნველობა, როგორც რიგითმა მოქალაქემ გამოვიჩინე, ეს იყო ჩემთვის წამყვანი. ამის გარდა, რა თქმა უნდა, ყოველდღიურ ცხოვრებაში ეს აისახება მეგობრებთან ურთიერთობაში, რასაკვირველია, თანამშრომლებთან ურთიერთობაში, სხვადასხვა აქტივობებში მონაწილეობის თვალსაზრისით. და ეს, რა თქმა უნდა, ხელს შეგვიწყობს იმ მხრივ, რომ დავბრუნდებით COVID-ამდე არსებულ პერიოდში, მარტივად არა, რასაკვირველია, მაგრამ ხელი შეეწყობა იმას, რომ ჩვენ დაუბრუნდეთ იმ რეალობას, სადაც ადამიანები ერთმანეთს ხვდებიან, ერთმანეთთან ურთიერთობენ, ერთმანეთის ნახვის სურვილი აქვთ, მათ შორის ერთად დროს ატარებენ სუფრასთან თუ, რა ვიცი, ღამის კლუბებში. ჩემი აზრით, ამაზე დაფიქრება ღირს იმ დროს, როდესაც ვიღებთ გადაწყვეტილებას იმასთან დაკავშირებით, ავიცრათ თუ არა.